დაახლოებით ეს დავიწყე 3 წლის წინ, მაგრამ მქონდა ძალიან მცირე რაოდენობა, იმიტომ რომ მოთხოვნა არის მაინც დამაიც ისეთი დიდი ამცირე კონდიციებში. წელსაც ამ ვირუსის გამო რესტორნები აღარ მუშაობს არაფერი და დარჩა ასე და აღარა მაინც დამაიც ისეთი გასავალი და არ იყიდება ხელი. ამის დათესვა იწყება აპრილის ნახევარში, ეთისება მარცვალი, სახში გამოკვლავს, ერეჩი თილი დადგმობა ჩიმ გავთ ჩიტიც და ძირითადად შაშა თბილისში ვასაღებდი, ბაქოში სქსელებში შემქონდა ხოლმე და მანდასაღებდი სხვადასხვის კალმათხუნატი შაშა. ეს არის როგორც წეგანით გამოიყენება რესტორნებში სალათებისთვის, ძირითადად არსტომაში ეს გამოიყენება ჩოლუბლად შავისთვის, თურისთვის და არის რაღაცა თავისი ვიტამინები აქვს ამ კომბოსტოსაც, მაგრამ რაც ამ მელისმის აქვს ის რაოდენობა და იმხელა არ აქვს არას. ამისი რეალიზაცია გვიჭირს, იმიტომ რომ ხალხში არ არის ამისი ვიტამინები გაცნობილებული და არ იცის ხალხი იმხელა რომ რამდენი რა დიდ ვიტამინებს შეიცავს და ნაკლები მოთხოვნადია ამასთან ერთად ხალხთან უფრო და აი მაგალითად ამას უფრო მოთხოვნილება მეტი აქვს. გვინდა რომ მთავრობამას მოხედოს ამაზე, რომ გახდეს ნობადი და მეტი რეალიზაცია ან გავიდეს სასხლებს გარე ერთ გინდ ერთი გინდ მეორე და უფრო მეტი მოთხოვნადი გახდეს. ჩვენ არ გვიჭირს ამისი მოყვანა, რომ ხართ მოვიყვეთ ყოველთვის, ხა?